The sequence of delay to the electronic waiting list as established. Detaliul Well, to cut it short, I would say. Ორი წლის წინ, როდესაც ეს რეფორმა დაიწყო, ის მეტის მეტად ამბიციურად მომეჩვენა, თუმცა დღეს ვხედავ, რომ ეს რეფორმა ძალზე წარმატებულად მიმდინარეობს და ის ხელს შეუწყობს პენიტენციური ჯანდაცვის გაუმჯობესებას. Უნდა აღნიშნო, ბევრ ქვეყანას საერთოდ არ აქვს პენიტენციური ჯანდაცვის სტანდარტი და საქართველო ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს. Ეს პილოტური დოკუმენტი იქნება არა მარტო საქართველოსთვის, არამედ საერთაშორისო დონეზეც. Ევროსაბჭო ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს სამედიცინო მომსახურების ექვივალენტურობას, რაც გულისხმობს იმას, რომ სამოქალაქო სექტორსა და პენიტენციურ სისტემაში სამედიცინო მომსახურება თანაბარი იყოს. Საქართველოს მაგალითზე ჩვენ ვხედავთ, რომ პენიტენციური ჯანდაცვა მაღალ დონეზეა. Სამედიცინო მომსახურების სტანდარტი განისაზღვრა დღევანდელ შეხვედრაზე. Აღნიშნული სტანდარტი ეფუძნება მტკიცებულებებს და საუკეთესო პრაქტიკას და განსაკუთრებული რეკომენდაციები იქნა უცხოელი და ქართველი ექსპერტების მიერ შემუშავებული. აღნიშნული სტანდარტის მნიშვნელობა გამოიხატა სახელმწიფოს მხრიდან, თუ რა მომსახურეობა უნდა იქნას შეთავაზებული სახელმწიფო ხარჯებით ბრალდებულებისა და მშარდებულებისათვის.